ჩვენი მიზანია დეპოზიტის, ანუ კაპიტალის გაზრდა. ამისთვის არსებობენ პროპ კომპანიები, რომლებიც გაძლევენ კაპიტალს იმის შემდეგ, რაც დაუმტკიცებ, რომ შეგიძლია ვაჭრობა პროფიტულად და გაივლი გარკვეულ გამოცდას, რომელსაც ქვია ჩელენჯი. პირადად ჩემი არჩევანია პროპ კომპანია HashEdge-ი, ვინაიდან 160-ზე მეტი კრიპტოაქტივი აქვს, ვინაიდან მოგების გაყოფა ხდება 80-20-ზე ტრეიდერის სასარგებლოდ, საპორტი მუშაობს 24/7-ზე და სწრაფად რეაგირებენ ნებისმიერ მონაწერზე და რაც ყველაზე მთავარია, მოგების გატანა ხდება მომენტალურად, აქვთ უმაგრესი მედია მხარდაჭერა, სანდოობა და ასე შემდეგ. აღსანიშნავია, რომ 2025 წელს პროპ კომპანია HashHedge-მა დუბაიში ჩაატარა გრანდიოზული ტურნირი ტრეიდინგში. ჩვენი მიზანია დეპოზიტის, ანუ კაპიტალის გაზრდა. ამისთვის არსებობენ პროპ კომპანიები, რომლებიც გაძლევენ კაპიტალს იმის შემდეგ, რაც დაუმტკიცებ, რომ შეგიძლია ვაჭრობა პროფიტულად და გაივლი გარკვეულ გამოცდას, რომელსაც ქვია ჩელენჯი. პირადად ჩემი არჩევანია პროპ კომპანია HashEdge-ი, ვინაიდან 160-ზე მეტი კრიპტოაქტივი აქვს, ვინაიდან მოგების გაყოფა ხდება 80-20-ზე ტრეიდერის სასარგებლოდ, საპორტი მუშაობს 24/7-ზე და სწრაფად რეაგირებენ ნებისმიერ მონაწერზე და რაც ყველაზე მთავარია, მოგების გატანა ხდება მომენტალურად, აქვთ უმაგრესი მედია მხარდაჭერა, სანდოობა და ასე შემდეგ. აღსანიშნავია, რომ 2025 წელს პროპ კომპანია HashHedge-მა დუბაიში ჩაატარა გრანდიოზული ტურნირი ტრეიდინგში.